იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის გუბერნატორის ადმინისტრაციამ გასვლითი რეგიონული თათბირი ტყიბულის მუნიციპალიტეტში გამართა. შეხვედრას იმერეთის სამხარეო ადმინისტრაციის წევრები, ტყიბულის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძე და რეგიონის მუნიციპალიტეტების გამგებლები ესწრებოდნენ. მხარეებმა 2016 წლის ადგილობრივი ბიუჯეტით დაფინანსებული ინფრასტრუქტურული პროექტებისა და 2015 წლის აიპ-ების დაფინანსების შესახებ მოისმინეს ინფორმაცია. მოგვიანებით შეხვედრაზე ადამიანური რესურსების მართვის ელექტრონული სისტემის პრეზენტაციაც მოეწყო. იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია მსგავსი ტიპის გასვლით შეხვედრებს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან თანამშრომლობისა და კოორდინაციის გაუმჯობესების მიზნით მართავს. ბიუჯეტს გავდივართ. ბიუჯეტზე ძალიან ბევრია სამუშაო ჯერ კიდევ. ზოგიერთ მუნიციპალიტეტში საკრებულომ გაიწვია ბიუჯეტი და ცალკე მიდის კიდე, ცალკე იქნება განხილვა. მოკლედ ძალიან მძიმე სამუშაო რეჟიმში ვიყავით, მაგრამ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. თათბირზე ხდება განხილვა ჩვენი მუნიციპალური პროექტების, ადგილობრივი შემოსავლების ბიუჯეტის და ადგილობრივი ბიუჯეტიდან რას გეგმავთ მომავალი წლისათვის. აი ამ პროექტების განხილვაა და მიმაჩნია, რომ ძალიან ნაყოფიერია და ჩვენთვის სამომავლოდ მართლაც რომ სასარგებლოა.